Migrației საერთაშორისო ორგანიზაცია 2015 წლიდან ახორციელებს ბელგიიდან უკან დაბრუნებული მიგრანტების საინტეგრაციო პროგრამას გადამზადებისა და დასაქმების კუთხით. Programa მთლიანად ფინანსდება ფედასილის მიერ, თავშესაფრის მაძიებელთა ბელგიის ფედერალური ბიუროს. Programis farblebshi chveni beneficiarebisatvis qovelcilurat targeba treningis samshovos zeblasa da proforientatsiasze. Trenings atarebs dasakmebis khelsisqobis sakhmetsipo saagentodan moqveuli karieris dagebmisa da proforientatsiis spetsialisti. Tselsas treningi chatavda ugve orjer, dasavlet sakartvelos beneficiarebisatvis Kutaishi da aghmsavlet sakartvelos beneficiarebisatvis Tbilisi. Treningis dros mimdinareobs shromis bazris zogadi mimoxloa. Beneficiarebi etsnobian samshovos zebnis teknikebs. Ხდება სამუშაოს მაძიებლების თვითშეფასება. Სმენელები სწავლობენ პროფესიული რეზიუმესა და სამუშაოზე მორგებული სამოტივაციო წერილის მომზადებას. Ეცნობიან გასაუბრებაზე გასვლის ტექნიკებსა და მიმდინარეობს სიმულაციური თამაშები. Ეს ტრენინგი ძალიან მნიშვნელოვანია სამუშაოს მაძიებელი ბენეფიციარებისათვის და ვფიქრობ, რომ დაეხმარება მათ მომავალში კარიერის სწორად დაგეგმასა და სამუშაოს ძიებაში. Გამოცდილებამ გვიჩვენა, რომ გადამზადებისა და დასაქმების კომპონენტი ძალიან მნიშვნელოვანია უკან დაბრუნებული მიგრანტებისათვის და ეხმარება მათ უფრო მდგრადი რეინტეგრაციისათვის. Ამას ადასტურებს ბელგიიდან დაბრუნებული მიგრანტების გამოკითხვა, რომლებმაც უკვე ისარგებლეს გადამზადებისა და დასაქმების კომპონენტით. Treningi იყო ძალიან საინტერესო პირადად ჩემთვის და ყველა დამსწრესთვის, რადგან გავიგეთ როგორ მოვამზადოთ CV-ები, როგორ წარმოვაჩინოთ ჩვენი თავი დამსაქმებლისთვის, როგორ დავახასიათოთ ჩვენი პიროვნული და პროფესიული თვისებები. ეს გაგვეცნო ტრენერმა ძალიან პროფესიონალურად და სწორად ჩვენთვის, ნუ ვიცოდი ზედაპირულად, მაგრამ ძალიან საინტერესო იყო. ძალიან კვაკოფილი ვარ დღევანდელი ტრენინგით და ზოგადი სიტუაციით დღევანდელი, რაც დამხვდა ამ ორგანიზაციაში. Მიგრაციის საერთაშორისო ორგანიზაციის დახმარებით 2 წლის წინ დავბრუნდი საქართველოში. Ამის შემდეგ დაუკავშირდი ადგილობრივ მიგრაციის სამსახურს, რომლებმაც გამიწიეს დახმარება ინგლისური ენის კურსების დაფინანსებასთან დაკავშირებით. Ეს ჩემთვის იყო ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ მიგრაციის შემდეგ ადამიანის ინტეგრირება საზოგადოებაში რთულია და ეს დამეხმარა მე შემდეგში ჩემი ცოდნის გარმოებაში. Მე ვარ მიგრანტი, რომელიც დაბრუნდა მიგრაციის სამსახურის დახმარებით საქართველოში. Ძალიან მადლიერი და კმაყოფილი ვარ ამ ორგანიზაციის. Organizației დახმარებით გავდივარ ჩემთვის ერთ-ერთ საოცნებო კურსს, რომელიც მინდოდა ბავშვობიდან ჭრაკერვის. Ფიქრობ, რომ დღევანდელი ტრენინგი ძალიან დამეხმარება შემდგომში სამუშაოს პოვნაში და რა ვიცი, ძალიან კვაკოფილი ვარ ამ ტრენინგით.